ვიყვარხართ ბებიებო და ბაბუებო. ამ სახელწოდების პროექტის ფარგლებში გორის მუნიციპალიტეტის სოფელ სკრაში ღონისძიება გაიმართა. პოზის საღამოში ადგილობრივ მოხუცებთან ერთად ახალგაზრდებმაც მიიღეს მონაწილეობა. ღონისძიებაზე შესრულდა საცეკვაო და მუსიკალური ნომრები. პროექტს ვიყვარხართ ბებიებო და ბაბუებო სათემო ორგანიზაცია ბეთლემი ევროკავშირის დაფინანსებით ახორციელებს. მის მიზანია სამოქალაქო და საჯარო სექტორის შორის თანამშრომლობის გაძლიერება. Ჩვენი ორგანიზაცია ფუნქციონირებს 2000 წლიდან დღემდე. ჩვენ გვქონდა სხვადასხვა ტიპის პროექტები სოფელ სკრაში და სკრის თემში, რომელიც განახორციელეთ. ამჟამინდელი პროექტი არის სათაურით „გვიყვარხართ ბებიებო ბაბუებო“ და ბებიებისა და ბაბუებისთვის არის განკუთვნილი და იყო განკუთვნილი დღევანდელი საღამოც, ანუ პოეზიის საღამო. ჩვენ გვინდა მოხუცების ინტეგრირება საზოგადოებასთან ამ ფორმით და კიდევ სხვადასხვა აქტივობებით, რომელიც გმელია პროექტის ფარგლებში და ჩვენ ვცდილობთ მოხუცებს გაულამაზოთ ის დღეები, რომელიც აქვთ დღეს. ექნებათ მომავალში. წინაზეც ვიყავი და ძალიან მესიამუნა და ძალიან კარგი ის ღონისძიება იყო და ქალბატონი მერიც ძალიან კაი ქალბატონია და მადლობელი ვართ მერისი, რომ ასე რომ ჩვენც დაგვპატიჟა და მოვწყინით ამ ღონისძიებაში. ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ გავართო აქ ვინც არიან მოწვეული და ძალიან მიყვარს მე ასეთი ღონისძიებები. ჩვენ მოუმზადეთ ამ შესანიშნავ ხალხს ცეკვები, სიმღერები და ლექსები.